მხარე მიმართულები თუ არა მე მაშინ როცა შვილი როდის ის გახდა ისე ვერთი ნო ცხოვრებაში გაჩნდა მოუვიდა წერილი გამოიცანით ვისგან ცხოვრება რომ დაუნგრია ხო იმ ბიჭისგან სიმწრისგან გაეცინა წერილი გახსნა თანმოწყენილი თანხიმილით დაიწყო კითხვა მომემდე რომ მივიდა წამოუვიდა ცრემლები წერილში გიეწერა სიტყვების შემდეგი ხდება ვიხსენებ ბავშვობას მეგობრებს კლასელებს ხდება ვიხსენებ განმიწრეს მახსენებს მებს მანატრეს ხდები ვერ გავხედე უთხრა რომ მიღები რა გჭირს ან რა უნდა მომიყვეს დარდი ყველა მიწის ყველა მიწის რაც აწუხებს რაც ადარდებს მერერა რომ თავს ბედნიერს ხვა ჩვენებს მერერა რომ ცდილობს იბრძოლოს არ დაეცეს ეგეც იცის თუცა იქცა უნდა ადგეს ბუიანია თავი მოიკლეს სიყვარულისთვის